მეხუთე წყლული, მეხუთე ვნება არის მოწყინება, ნაღლობა. მას შეიძლება ვუწოდოთ სიკვდილის სიკვდილამდე. ნაღლობას ჩვეულებრივ საწუთოსა და წარმავალის ზედმეტი შეყვარება იწვევს. ადამიანის ცხოვრებაში ეძიებს იმას, რისი მიღწევაც შეუძლებელია ამ ქვეყნად. იგი ეძებს ბედნიერებას, მის თვალწინ კი ყოველდღიურად ბანქოს ქოხებივით ინგრევიან და აჩრდილებივით ქრებიან ბედნიერების მოჩვენებები. ადამიანი ეძიებს მუდმივობას. აქ კი ყოველივე იცვლება, მოძრაობს, ჩანჩქერივით უფსკულში ეშვება და სიკვდილის გაუმაძღარ ხახაში ინთქმება. ადამიანი ეძიებს სიმშვიდეს, ირგვლივ კი დაუსრულებელი ფორი აქია. ისევე როგორც ტალღა ეკითხება ზღვის ნაპირს და კვლავ ზღვის სიღრმეს უბრუნდება, აუსრულებელი სურვილებიც ახლა უკვე მწუხარება ტყივილად ქცეუნი მის სულშივე ბრუნდებიან. წმინდა მამები გვასწავლიან, ზოგჯერ გულგატეხილობის სული სრულიად უმიზეზოდ გველივით მიცოცხლდება ადამიანთან და თავისი სუნთქვით ცეცხლივით ტრუსავს. მწარე ნაღვლით ავსებს მის გულს. მოწყინების დემონი რო დავამარცხოთ, მიწიერებისადმი, ხილულისადმი მისრაფებას უნდა ვძლიოთ. მოწყინება ხშირად მეექვსე უფრო სასტიკ ვნებაში, ურვაში, მწუხარებაში გადაიზრდება ხოლმე. მწუხარე ადამიანი გავს დაჭრილ და დამწყვეტეულ მხეთს, რომელიც გადარჩენას ვერსად ხედავს. მწუხარება ღმერთის იმედის დაკარგვაა. მწუხარება ადამიანისადმი სიძულვილია. მწუხარეს მთელი ცხოვრება ბოროტი და ფუჭი ხუმრობა ჰქონია. ეჩვენება, რომ ბნელ ხაროში ჩავარდა, საიდანაც ვეღარ ამოვა. ეჩვენება, რომ სამყარო ეს უსულგულო მექანიზმი მალე მწერივით გასრეს. მწუხარე ადამიანი გარემომცველ სამყაროში ხედავს არა ღვთის სიბრძნესა და ნებას, არამედ რაღაც შავ ქაოსს. მწუხარების დასასრული არის სასოწარკვეთა და ღმერთის წინააღმდეგ ბრძოლა. წმინდა მამები გვირჩევენ, მწუხარება რო შეგვიპყრობს, ხმამაღლა მკაფიო წარმოთქვათ, უფალო იესო ქრისტე, ძეო ღვთისაო, შემიწყალე მე ცოდვილი. ან წავიკითხოთ ფსალმუნები, რადგან ფსალმუნთა კითხვით განიდევნებიან ბოროტი სულებიო. სევდიანობისკენ მიდრეკილმა ადამიანმა უნდა აღიაროს თავისი ცოდვები, ბავშვობაში ჩადენილი ცოდვების ჩათვლით. ამ ვნების დაძლევისათვის აუცილებელი აგრეთვე მორჩილება. ღირსი დოროთე წერს, მორჩილმა ნაღლობა არ იცის, ის მუდამ სიხარულით სავსეა.